კონკრეტულად უნდა ვისაუბრო და ყურადღება გავამახვილო გარემოება და რაც გულისხმობ, როდესაც არის საუბარი ფემიციდზე, ფემიციდი ხშირად ეს განგრძობადი დანაშაული საბოლოო შედეგი. და ხშირი იყო ისეთი შემთხვევები, როდესაც მსხვერპლს ჰქონდა მიმართული სამართალდამცავი ორგანოებისთვის და შესაბამისად მაინც ვერ მოხდა მსგავსი დანაშაულის თავიდან აცილება. წარმოადგენს და რა თქმა უნდა დაიწყეთ სამართლებრივი მექანიზმებზე საუბარი და თქვენ თქვით ის მიმართულებები, რისი გამართული ფუნქციონირება აუცილებელია ამ შემთხვევაში, რამდენად გამართულად ფუნქციონირებენ ისინი და ასევე საინტერესოა რა პრაქტიკა არის დამკვიდრებული და რამდენად ითვალისწინებს ეს პრაქტიკა ქალის საინტერესო აუცილებელ ინტერესს. ხანუ ამ შემთხვევაში, როდესაც არის საუბარი კონკრეტული ფაქტის გამოძიებაზე, მნიშვნელოვანია, რომ ის მექანიზმები, რომელიც კანონმდებლობაში გვაქვს, აღსრულდეს და სრული და ზედაპირული შეფასება არ იყოს მსგავსი ფაქტების. ანუ შემთხვევები, როდესაც ხდებოდა გენდერული მოტივის უგულებელ ყოფა, ზედაპირული შეფასება და არ იყო გამოკვლევა მსგავსი დანაშაულის მიზეზების ბუნების და ეს იყო ზედაპირული განხილვა, რაც სულ ყოფილსურად ვერ გვეძლებდა, ამისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი კომპლექსური ღონისძიებები განხორციელდეს და სამართალდამცავი ორგანოების მუდმივად გადამზადება მოხდეს. ასევე სტამბოლის კონვენციის რატიფიცირების შემდეგ რიგი ცვლილება განხორციელდა კანონმდებლობაში. თათია, სტამბოლის კონვენციის ამ დოკუმენტის არსის შესახებ რო ვისაუბროთ და რამდენიმე წლის წინ მოხდა ჩვენი ქვეყნის მხრიდან რატიფიცირება, საინტერესოა ამ რატიფიცირების მნიშვნელობაზე, ამ მოვლენის მნიშვნელობაზე რო ვისაუბროთ და ასევე რა შეიცვალა ჩვენს ქვეყანაში საქართველოს მიერ გადადგმული ნაბიჯები რა იყო შემდგომში. ის შემდეგ განისაცხრა ის, რომ შემთხვევაში მსგავსი დანაშაულები, ეს არის ოჯახური დანაშაულების ნაწილი, ანუ ოჯახში დაავადების შემთხვევაში, რაც მსგავსი დანაშაულები და ჩვენ ვაანალიზებთ კონკრეტულ სტატისტიკას, უმეტესი შემთხვევებიდან იყო გამოკვეთილი, რომ უმეტესი იყო ზუსტად ოჯახის წევრების მიმართ განხორციელებული დაავადება და განსაკუთრებით ამ დანაშაულს ამძიმებს ის ფაქტი, რომ ეს დანაშაული, როდესაც არის საუბარი ფემიციდზე, არის ინტიმური დანაშაული, რომელიც არის ოჯახის ახლო წევრის, პარტნიორის, ყოფილი ქმრის და ასე შემდეგ სხვა პირების მიერ ჩადენილი და ანუ ამისთვის არის უფრო მკაცრი პასუხისმგებლობა გათვალისწინებული სწორედ სტამბოლის კონვენციის რატიფიცირების შემდეგ და კიდევ უფრო მძიმე პასუხისმგებლობა თუ განმეორებით არის მსგავსი დანაშაულები ჩადენილი, მიუხედავად იმისა, რომ კონვენციის რატიფიცირება მოხდა, ასევე გარკვეულწილად პრევენციის ცალკეული ნაბიჯები გადაიდგა დღემდე 2020 წელს, კვლავ არის აქტუალური ეს საკითხები და ქალთა მიმართ დაავადება არ შემცირებულა. ამ პროცესში მნიშვნელოვანია თითოეული რგოლის როლი, ანუ ასევე სახელმწიფო პოლიტიკა, ასევე ცნობიერების ამაღლება, საზოგადოების მოქალაქეების და მუდმივად გადამზადება იმ რისკების შესაძლებლობა, რომელიც იწვევს და ახალისებს მსგავს ფაქტორებს. დიახ, თათია, სანამ უშუალოდ ამ პრევენციის ზომებისკენ გადავალთ, აუცილებლად თქვენ დაიწყეთ სწორედ საუბარი პრევენციაზე და ასევე რაც დადგა უკვე შედეგი იმის, ესე ვთქვათ, შესწორებისკენ, საინტერესო მხარდამჭერი პროგრამები რისკენ უნდა იყოს ძირითადში მიმართული, ეს იქნება პრევენცია თუ უკვე დამდგარი შედეგის გამოსწორება თქვენი აზრით რას ფიქრობთ და ახლანდელი პრაქტიკა ამ ორიდან რომელს პასუხობს? დიახ, ანუ აქ მნიშვნელოვანია ვისაუბროთ ისევ იმ ფაქტორებზე, რომელიც ახალისებს ფემიციდს. ერთ-ერთი ასეთი ფაქტორი არის ეკონომიკური ფაქტორი და არაერთი კვლევით დასტურდება, რომ ძირითადად ფემიციდის მსხვერპლი ქალები არიან დაბალი შემოსავლის მქონე ქალები. შესაბამისად, როდესაც ვსაუბრობთ გარკვეულ ფაქტორებზე, ფაქტორებიდან გამომდინარე უნდა მოხდეს სრულყოფილი მექანიზმების შემუშავება სახელმწიფოს მიერ, რომ ამ დანაშაულის პრევენცია მოხდეს. მათ შორის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი
ქალების გაძლიერება სხვებისთვის შესაბამისი სერვისების მიწოდება, ეს იქნება თავშესაფარში განთავსება, მათთვის იურიდიული დახმარების გაწევა, ფსიქოლოგიური დახმარების გაწევა თუ სხვა. ხშირია შემთხვევები, რომ ზაადობის მსხვერპლი ქალები უმეტეს არიან ფსიქოლოგიური ზაადობის მსხვერპლი, თუმცა შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე ხშირად მათ არ აქვს დამოუკიდებლობა და მოძალადესთან არიან გარკვეულწილად დაკავშირებული. ფინანსურად შესაბამისად მათ უწევს უფრო მეტად ამ ზაადობასთან განკვლავება. ამიტომ როდესაც ვთქვით სისტემის ცვლილებებზე კანონმდებლობაში უნდა ვისაუბროთ იმ მექანიზმებზე, რომელიც ხელშეუწყობს ქალების გაძლიერებას. ქალების გაძლიერება სხვადასხვა მიმართულებით უნდა მოხდეს, ეს უნდა იყოს კომპლექსური ფაქტორების ანალიზის შემდეგ შემუშავებული პოლიტიკა. დღეს არსებული მექანიზმებით, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს გარკვეული თავშესაფარი ზაადობის მსხვერპლი ქალებისთვის, გარკვეული დახმარების გაწევა ხდება, მათთვის მნიშვნელოვანია გადაიხედოს ეს მექანიზმები, რამდენად ეფექტურია და რამდენად ამცირებს ქალთა მიმართ ზაადობას. ასევე როდესაც არის საუბარი რისკების შეფასებაზე, რა რისკები არის შესაფასებელი ამ მიმართულებით, მნიშვნელოვანია, რომ განსაზღვროთ კონკრეტული ნაბიჯები იმისთვის, რომ დანაშაულის პრევენცია მოხდეს. გარკვეულწილად მონიტორინგი ხდება ამ მიმართულებით, მაგრამ პრევენცია ვერ მოხდა იქ შემთხვევაში და სამართალდამცავი ორგანოების პასუხისმგებლობაც არის აქ გამოსაკვეთი, რადგან თუ ზაადობის მსხვერპლს მიმართული ჰქონდა შესაბამისი სამართალდამცავი ორგანოებისთვის და ვერ მოხდა დანაშაულის პრევენცია, მაინც ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ის მექანიზმები, რომელიც როგორც პრაქტიკაში, ასევე კანონმდებლობაში დანაშაულის პრევენციას უნდა უწყობდეს ხელს, არის ეფექტური. შესაბამისად, კომპლექსურად ეს გვაძლევს იმ სულაც, რომ უშიშ დღეს ვიმყოფებით, ანუ ზაადობის ფაქტების შემცირების ტენდენცია არ შეინიშნება. ასევე ხილვადობა არის გავრცელებული, რაც დადებითი ფაქტია, რადგან ხშირ შემთხვევაში წარსულში ვიცით, რომ გენდერული თუ სექსუალური ახორციელებულ ზაადობასთან დაკავშირებით ერთ-ერთი პრობლემა იყო ხილვადობის პრობლემა და მსგავსი ფაქტების ფაქტებთან დაკავშირებით ჩვენ სტატისტიკური ინფორმაციაც არ ჰქონდა, თუმცა ფოქსის ნიშნით სტატისტიკის წარმოება შესაბამისი უწყებების მიერ არ არის საკმარისი. აქ მნიშვნელოვანია, რომ უფრო მეტი ანალიზი მოხდეს, მაგალითად როდესაც გვაქვს ჩვენ ოფიციალური სტატისტიკა დანაშაულების შესახებ. აქ არის ცალკე გამოკვეთილი გენდერული ნიშნით ცალკეული დანაშაულების შემთხვევების სტატისტიკა. ასევე სასამართლოსთან მიმართებაშიც განსაკუთრებით პრობლემურია სამართლოს მიერ სტატისტიკის წარმოება, განზოგადება ამ სტატისტიკის, რომელიც საბოლოო ჯამში გვაძლევს იმ შედეგს, რომ ეფექტურად ვიბრძოლოთ ქალთა მიმართ არსებული ზაადობის წინააღმდეგ.